ბატონ ნიკოტე მახარაძის მეგობარი, დღეს როგორ აგრძელებს მასთან მეგობრობას და როგორ სხვა ეტაპზე და უფრო ძვირფას, უფრო დიდი სიყვარულით გაჟღენთილ ეტაპზე გადაიყვანა ეს თავისი მეგობრობა. მე მინდა ისიც ვთქვა, რომ ბატონი ჯამლეთი ყოველთვის გვერდში გვიდგას ხოლმე ჩვენი სამინისტროს ფუნქციონირებაში, ყველა იმ ღონისძიებაში, რასაც ჩვენ გეგმავთ და განსაკუთრებით ებრაელ ხალხთან ერთად. და მე მინდა ვთქვა, რომ ეს ადამიანი არის ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე უღალატო ადამიანი. დიდი მადლობა ბატონი ჯამლეთ ყველაფრისთვის. ჩვენი ფიქრო ოდე ზურგულაძე დიასპორის მინისტრია და რა თქმა უნდა ისის ყველა დიასპოროში მყოფი ქართველი სად იმყოფება. ახლა მე მინდა კითხვა დავუსვე. გოდე სად არის ნუზარ შარია ჩვენი ლეგენდარული ირონება? საერთოდ ყველა ბევით სადაც არის გულით ყველა საქართველოშია. მაგრამ ბატონი ნუზარი თუ საქართველოშია, აქ იქნება ალბათ დარბაში სადმე. ახლა ნუზარ შარია უნდა მოძებროთ სად არის. მოძებნოთ, სად არის ნუზარ შარია? ახოთ. მე მოძრავდებო. მე მომეცი, ვისარგებო ამ უბედნიერესი შემთხვევა, რომ შორეული ამერიკიდან მოულოცო ჩვენს ღირსეულ მამულიშვილს, ბატონ ჯამლეთ ქუკაშვილს, დაბადებიდან 70 წლის თავის იუბილე, ჯამლეთ ქუკაშვილი შეიძლება ჩავთვალო დღეს საჯარო. სწორედ სიმბოლო ქართველი ერისა და ქართველი ებრაელი ერის, ძმების, სიყვარულის და ერთგულობების როგორც მაგალითი, ეს არის ჯამლეთ ქუკაშვილი. ალბათ 800 წლის წინ ის დიდი მგოსანი, რომელიც ბედების და ვიზების გარშე თვითონ ჩავიდა წმინდა მიწაზე და იქ შექმნა მისი, რომელმაც შექმნა სამყარო. ღმერთი ერთია და ღმერთი მართლაც ერთია და ის მაღალი ღმერთი ფარავდეს ჩვენ სასიკაგულო სამშობლო საქართველოს და მის გულს, წმინდა მიწას ისპრაჟებს. ნუზარ შარია ფლორიდას შტატიდან ყველას გებერება და გესალმებათ, რომელიც არის იერუსალიმის დროშის მფლობელი, სხვადასხვაგვარად ისრაელის საპატიო მოქალაქე. პირველად მოხდა ეს, როდესაც მართლმადიდებელი ხდება საპატიო მოქალაქე 1976 წელს და ამ ქალაქის მერისგან, თედი კოლეგისაგან იღებს საჯუქრად დროშას. ეხლა კი ისევ სიტყვით მინდა გადავიდე ჩვენ დარბასთან და სიტყვას გადავცემ ხატვარს, დიზაინერს ბატონ მეირ შავიც. ვთქვით ბატონ მეირი, მოგზავნეთ. ოღონდ როგორც ბატონი ჯამლეთი თქვა, უკვე რეგლამენტი უნდა დავუსვათ, ხო ბატონო? მოგესალმებით. შენთვის დიდი პატივია დღეს თქვენ ერთად ვიზაიმო ბატონი ჯამლეთ ქუკაშვილის 70 წლის იუბილე. მე მინდა დავავალდებული ვერ 100 წელი კიდევ იყოს, იმიტომ რომ კიდევ ბევრი სიკეთეა გასაკეთებელი. ბატონი ჯამლეთი ისრაელში საქართველოს ელჩია და საქართველოს ისრაელის ელჩი. ჩამოიტანა სინასტიდან და ეს არის დიდებული რამ, მე მგონი ყველა არათუ ებრაელი, არამედ ყველა რიგი ადამიანის ოჯახში და მიხარია, რომ ეს მესამეა, ხო, რიგით რაც მე შავის გავუცია, ერთი ირაკლი ღარიბაშვილს თუ არ ვხდები, მეორე აი ახლა იყო აქ ჩამოსული კნესეთის თავმჯდომარის მოადგილე ხილი ბარი და მესამე აღმოჩნდება ჩემს ოფისში და სხვადასხვა როცა მე შეყურები ხოლმე, სულ მიყვირდა ეს წერები
რომელიც საკეთებ პატარას, უნდა კონდეს ეს სვერის და ეს ტრაგიც. გიო ხუციშვილს ხედავდი დარბაში, სად არის ჩვენი გიო ხუციშვილი? აქ არის, თხოვთ მიესალმოთ. ძალიან მიდევთ ხოლო სცენაზე. დაში. აპლოდისმენტების ქვეშ ჩვენ საყვარელი ადამიანები. მოგესალმებით ყველა. ლეგენდარული ოჯახის პატრონი, არა მარტო თვითონ. მოგესალმებით და ძალიან დიდი პატივია ჩვენთვის დღეს აქ დგომა და მოლოცვა იუბილის პატონ ჯამრეძე. უბრალოდ ჩვენ უფრო განაბიურებულები ვართ, იმიტომ რომ ერთი ოჯახი ყოფს სპორტის სასახლე და იქ ყოველდღიური შეხვედრები გვაქვს და ბევრ ამას ვსწავლობთ მისგან. და ძალიან დიდი მადლობა ბატონო ჯამრეძე, თქვენი ცხოვრების წესი, თქვენი ურთიერთობა ჩვენ და ხალხისადმი და გვინდა რომ ძალიან დიდ ხანს იყო ჯამრეძეთ, რომ ბევრი რამე ვისწავლოთ და ბევრი რამე კიდე დავარიოთ. ძალიან დიდი მადლობა. სიმღეროთ, აქედან მაინც ვერ წავიდოდი და მაიკოს ჩემეულებს ხოლმე მეხმაროს. და მე და მაიკოს ოჯახის სახელით გვინდა მოგვიხმაროთ, ჩაგეხმაროთ და ეს სიმღერა რომელიც არის მაიკოსი გვინდა გიხმაროთ და ყველას მოგიწუროთ. ამ ოჯახში ყველა მღერის და ყველაფერი მღერის. შევედი კედელს რომ თითი დავა და იმღერა კედელს. მოგეფერებით და მომეფერებით. ესე უნდა ვეფეროთ ერთმანეთს, რა თქმა უნდა.
მით უმეტეს რომ სპორტის სასახლეში მართლა ესე მეფერებია. მე კი არა, ჯაკოს, ჩვენ კლუბს, ჩვენ ბავშვებს, იმ ხუთ გაზრდილს, შერმადინის სპორტის სასახლეს გაზარდა, სპატაჟორის სტეპანიას და აი ეს ხუთი ძმა რევაზაშვილი, რომელსაც ცოტა ხნის შემდეგ იხილავთ რა თქმა უნდა. მე მინდა გითხრათ, რომ ეს სასახლე ჩაბარებული აქვს უკეთეს ჯობილეს პიროვნებას თემურ უგულავას. ეს არის ჩემი უმცროსი მეგობარი, ნიკუშა შენგელაია, აქ არის სადღაც, ხო აქ არის, სადღაც კი არა, ცენტრში უნდა იყოს თავის მეუღლესთან ერთად, ჩემი სოფიკო ჭიაურელის დიდებული შვილი და მონაგარი და მისი მეგობარიც არის და ყოველთვის მირეკავს ხოლმე თემურ უგულავა. ბატონო ჯამლეთ, ხომ არა ფერი ჭირდება? მეუბნები, რა უნდა ჭირდებოდეს, რომ მოდივარ სასახლეში? ისე მგონია, რომ ყოველდღე თაფის სატარე და ყველა სეუნები ჯამლეს შეხედეთ თვალებშია. და მოკლედ აი ასეთი სიტბოა სპორტის სასახლეში, სადაც ვარ 52 წელიწად. დიდი მადლობა ჩემო. დიდი მადლობა, ვიქნები. მე ძალიან დიდი პატივისცემით სიტყვა მინდა გადავცე ადამიანს, რომელზეც ისაუბრა ძალიან მოკლედ ბატონმა ჯამლეთმა, მაგრამ მასზე ძალიან ბევრი რამის თქმა შეიძლება. ეს არის ადამიანი, რომლის მხრებზეც და რომლის ძალისხმევითაც დღეს იქნება და იარსებებს საქართველოს ებრაელთა ისტორიის მუზეუმი და მე გთხოვთ მიესალმოთ ბატონ გივი ღამბაშიძეს, რომელიც ამ აპლოდისმენტებს ნამდვილად იმსახურებს. ბატონ გივი, გთხოვთ დიდი სიყვარულით და პატივისცემით. წელი 1914 წელი ბატონ ჯამლეთ 70 წელი შეუსრულდა ჩვენ მუზეუმს, ქართულ ებრაულ მუზეუმს 80 წელი და სულაც ოქტომბრის მიწურულს შესრულდება ქართულ ებრაელთა საქართველოში ცხოვრების და ჩვენი მეგობრობის 2600 წელი და თუნდაც მომწევ დიდ ქართველ ისტორიკოს ლეონტი მროველს კარტი ცხოვრებაში აი ესეთი ფაქტია დადასტურებული, რომ როდესაც ნაბუქოდონოსორ მეორე მოსტყუევნა, ესე იგი დაიპყრო, აოხრა და ასე შემდეგ იერუსალიმი, ქართულ წყაროებში ესე უწოდებდნენ ძველ ქართველები იერუსალიმი, მაშინ ოტეგული ურიანი მოდიან ქართსაშინა და ასე შემდეგ, უკვე ცხეთელი მამასახლისი, ანუ პრეზიდენტი მაშინდელი ცხეთისა იღებს მეგობრულად აი ამ ჩვენ ქართველ ებრაელობას და როგორც ასეთი ამ საქმეში ჩახედულ კაცს ვიტყვი, რომ გასისკრონებულია მთელი ეს 2600 წელი აი ესეთი დიდებული პიროვნებებით და მე მიმაჩნია, რომ ჩვენ ქართველებმა აი ეს ვალი, რომელიც გვაქვს ჩვენ ქართველებს ქართველი ებრაელებისაგან, ალბათ ვერასოდეს ამ ვალს ვერ გადავდი. რა ვალია ეს? 2000 წლის წინ ელიოზ მცხეთელმა და ლონგინოს კარცნელმა, მცხეთელი ებრაელები ბრძანდებოდნენ, მოიღეს იერუსალიმიდან ქრისტეს კვართი. ამაზეა დაფუძნებული ჩვენი რელიგია, ჩვენი მართლმადიდებლობა, ჩვენი მართლმადიდებლური სამოციქულო ეკლესია, ჩვენი კულტურა და თითოეული ჩვენთაგანის მე. მე მიმაჩნია, რომ აი ქართველ ებრაელთა ეს ღვაწლი არის გაცისკრონებული მეათარის მისი ქალიშვილის სიდონიაში და უამრავი ასეთი ძვირფასი სახლები შემძლია მე ჩამოთვალო და 2600 წლიდან აი 70 წელი, ეს არის ჩვენი ჯამლეთის 70 წელი. მე მინდა მივესალმო იმ დღეს, როდესაც იგი დაიბადა და მისი დედა და мама ხარობდნენ, მისი ახლობლები ხარობდნენ აი ამ 70 წლის წინ და მე მინდა მივესალმო დღევანდელ ჩემ საქართველოს, ჩემ სამშობლოს, ჩვენ სამშობლოს, რომელსაც ეს უხარია ჩვენი ჯამბლეთის დაბადების დღე. როდესაც აქ მოვდიოდი, მე და ჩემი მეუღლე ფიქრობდით, რა მიგვერთმია ბატონი ჯამბლეთისათვის და მე მინდა გითხრათ, რომ აი აქ არის წარმოდგენილი დედა ჩემი გახდათ ხატების მქარგველი პატრიარქის ლოცვა-კურთხევით, ჩემი მეუღლეც ქარგავს და გადაწყვიტეთ სწორედ აი გენიოსი ქართველის ესე იგი ნაკარგობა და ჩემი სეული მიგვერთმია საჩუქრა და რატო? იმიტომ რომ აი დიდი ვეფხისტყაოსნისის მაღალი პერსონოლოგიური თვისებები, რომ არის გაცხადებული ტარიელში, ავთანდილში და პრიდონში, მე ფიქრობ აი ამ
პიროვნული თვისებების მატარებელია ჩვენი ჯამლეთი და ერთსა დავუმატებ, რომ გრიგოლ რობაქიძეს მის უკვდავ რომანში არჩიბალდ მეკეში რომ აქ აღწერილი ამბობს, რომ არჩიბალდ მეკეშის გულიო, როგორც არაგული ცხენიო, 5 კილოგრამს იწონიდოა. აი, ჯამლეთს ეს 5 კილოგრამი გული უფეთქავს საგულეში და ამ გულით ეფერება თავის სამშობლოს საქართველოს და თვითონ ქვეყანას. ისე რომ ჩემი წონის დაგლება გამორიცხულია. კიდევ ერთხელ ყველას, ვისაც ეკუთვნის სწორედ ის გადაწყვეტილება, რომ საქართველოს ებრაელთა ისტორიის მუზეუმი 23 წლის განმავლობაში რომ ვერაფერი ვერ მოხერხდა, 2008 წელს ბადრი ბადარკაშვილმა მოაწერა ხელი და ორი თვის შემდეგ ის გარდაიცვალა, სწორედ ალბათ გაგერდებოდა, მაგრამ აი ეხლა რომ შენდება, ყველას მადლობა მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ეს ადამიანი ამით ცოცხლ ცოცხლობს და ცხოვრობს და არა მარტო ეს ადამიანი, ყველა კარგი ქართველი ნერვი. ეხლა კი სიტყვას გადავცემ და ცოტა დაგვჭა სიტყვები, უფრო ბევრი იქნება შემდეგ მელოდიაც. სახალხო დიპლომატიის საერთაშორისო ორგანიზაცია სახალხო დიპლომატიის პრეზიდენტს ქალბატონ ნინო ანდრონიკაშვილს. თქვათ ქალბატონ. ძალიან ლამაზ ქალბატონს. ყოფილი კალათბურთელი. რამდენიმე დღეს წინ ჩამოვედი და იცი თქვენ ამის შესახებ. ძალიან სანაკებო კაცი ბრძანდებით და დედა თქვენი ასე გზდიდათ, რომ საქებარს მაქებარი რომ არ ყავდეს, მქებარი დარჩებაო და აი ამ პრინციპით ხელმძღვანელო თქვენ მთელი თქვენი ცხოვრება და ამიტომ არის, რომ ყველას ეფერებით, ყველას ეხუტებით და არასოდეს არ ივიწყებთ არავის არაფერს. თქვენ ხართ უბოროტო ადამიანი, გულღია და ძალიან ალალი ადამიანი, მართალი კაცი ხარ და კაცური კაცი. ძალიან ვფიქრობდი რამე ჩუქებინა თქვენთვის და გადავწყვიტეთ, რომ ეს არის სრულიად ქართველი და ებრაელი ერის სიყვარულის ჯილდო. ეს არის სახალხო სიყვარულის ჯილდო. ამ ჯილდოს, როდესაც გახსნით თქვენ, ყოველთვის დაინახავთ თითოეულ ჩვენ თავს. აი აქ არის სიყვარული ქუსაშვილი და ოქროს ჯილდო მეკუთვნით. თქვენთვის სოხუმიდან ჩამოვიდა. ხო და აი მინდა თქვენ საფასწავლო სიტყვაზე თითოეული წუთი ყოველას ვიყიდოთ და გაერთიანებული, გამწკინებული საქართველოს სადღეგრძელო ერთად აი ამ შუშხუნა მინდოთი დაიღოთ. ფოტოშორის კიდე გითხრათ, რომ სოხუმიდან რეპორტაჟი წავიღვანე, ეს იყო 1990 წელი. და მე იმედი მაქვს, რომ მე და ნუგზარ ჯუგელი უხუცესი კომენტატორები, ვინცა ვარ ჩედარები წვეთთან, საუბრობდით, რომ კიდე წავიყვან სოხუმიდან რეპორტაჟს და ამას შევინახა ბოდიჩი და შევინახა ამას და გავახსენე. ნამდვილად უნდა გითხრათ, რომ ჩემი ხმა ინგურში კი დავდოვე და იმიტომ აქ ესე. დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა ყველას. ეხლა კი მინდა სცენაზე ვთხოვო ადამიანს, რომელიც ყველა ქართულ ებრაულ ღონისძიებას ამშვენებს თავისი არაჩვეულებრივი ხმით, მაგრამ მინდა ასევე აღნიშნო, რომ ია ჩანტლაძე მარტო ხმით არ გამოირჩევა, ეს არის უნიჭიერესი ქალბატონი, რომელიც ძალიან ბევრს აკეთებს ჩვენთვის ყველასთვის ცნობილ და საყვარელ ადამიან იციკ მოშესთან ერთად, რომელიც დღეს აგრძანდება დარბაში იმისთვის, რომ საქართველო-ისრაელის ურთიერთობები კიდევ უფრო წინ წავიდეს. მაშა ასე, იას დღეს როგორც მომღერალს მომღერლის ამბლუაში ვთხოვთ. ია ჩანტლაძე. დიდი მადლობა, თამრიკო, მადონა ჯამლეთ.
არ ვიცი რა თქვა, იმდენი რამე თქვა უკვე თქვენ შესახებ, რომ ძალიან რთულია რამე დავამატო. მე მინდა რომ მთელი სულით და გულით მოგილოცოთ ეს იუბილე, მართლაც განსაკუთრებული ადამიან ბრძანდებით და რასაც თქვენ აკეთებთ ქართული ებრაული ურთიერთობის კიდე უფრო განმტკიცებისთვის. ეს ნამდვილად დასაფასებელია და მე სიმბოლურად მინდა ისევე როგორც მომღერალმა პიროვნულად მოგილოცო და ასევე როგორც საქართველოს ისრაელის ბიზნეს პლატის წარმომადგენელმა და დღეს მინდა ებრაულად მოგილოცოთ დაბადების დღე. მადლობა.
ახლა კი სცენაზე მიდავთ, ხოლო საქართველოს კალათბურთის ფედერაციის პრეზიდენტს ბატონ მიხეილ გაბრიჩიძეს და მსოფლიოს მრავალგზის რეკორდსმენს, მსოფლიო ველომოგზაურსა და მოქალაქეს ჯუმბერ ლეჟავას. აქვთ ძალიან საინტერესო ინფორმაცია ჩვენთვის. ხოლო სპორტულად ამოვიდეთ სცენაზე, კარგად ვთქვი ხო ბატონო? და ასევე მიდა სცენაზე ვთხოვო ბატონი ჯამათის ყველაზე საყვარელ მოსწავლეებს და აღწილებს ხუთი ძმა რევაზაშვილის სცენაზე. ხორის იერუსალიმში შესვლის დღესასწაულს, პასექის დაწყებას და უდიდესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმ ბაზისათვის, რაც საქართველოს კალათბურთის წინაშე მიიღო. იმ ენერგიისათვის, როგორც გაიცეს საქართველოს კალათბურთისათვის და თქვენ ახლა სულ რაღაც რამდენიმე წუთის წინ შემოგთავაზეთ საქართველოს ნაკრების ახალი მოთამაშე, მომღერალი, რომელიც თურქეს სამეინებს კარგად იცვლის. ლოი ბატონი ჩავლეთ. ჩიგონი ჯალაძეს დაბარობთ. საქართველოს ნაკრებში. თქვენ რეკომენდაციას დიპატივს წევთ, აუცილებლად დაგაკვირდებით და მოდით ვინც ვიცით და რაც ვიცით ის მივიწვიოთ საქართველოს ნაკრებში. აი ეხლა მაგმევიდე მაგაზე. ბატონი ჟავლეს თქვენ გთხოვთ რომ მომავალი 70 წელი კიდევ ემსახუროთ ქართულ კალათბურთს, თუ წინამდე გიამზადებთ. ეთახა. აქ არის თავრობა. ირაკლი ბატონო, თანახმა ხარ? ბიზნეს თანახმა ირაკლის ყველა მინისტრი. აჰა, ვიწებ თამაშს. მეყოფა კომენტატორობა, ვიწებ თამაშს. ჩემო, ძვირფასო მეგობრებო. რა გონია ეკუთვნის? ჩემო ძვირფასო მეგობრებო, აი ახლა აქ არის ხუთი ძმა რევაზაშვილი, ყველას გაგეხარდა. გორის რაიონის სოფელი ზერდა. ესე იგი რომელიც იყო ოკუპირებული რამდენიმე თვის განმავლობაში, თუ დღის განმავლობაში. და ეს ბავშვები, როგორც ექიმები ამბობენ, აი ეს პატარა ჯაბა და ნიკა უფრო მაღალი იქნებიან ვიდრე ესენი. სხვადასხვა ესენი მარტო მაღლები არ არიან. თითოეული მათგანი ყოველ წელიწადს იყო ახალგაზრდულ ჩემპიონატში გამორჩეული, საუკეთესო მაჩვენებლით სტატისტიკური მაჩვენებლები მასმედიაში. როგორც გიორგი, მერე ლევანი და დღეს ეს მესამე, 17 წლის მაიზერ რევაზაშვილი. მისი საშუალო შედეგი არის 47 ქულა და 19 მოხსნა. ვინც იცით, ალბათ მიხვდებით რას ნიშნავს და ვინც არა გეტყვით, რომ სოფლიოში მე და ჩემი კოლეგები ვეძებდით, რომ არ აღმოჩენილიყავი. მე ცოტა ზედმეტად რაღაცის მაქებარი ადამიანი, ის უმიზეზოდ მაქებარი. არცერ დიდებულ კალათბურთელს თავის დროზე თავის სასახლეში არ აღმოაჩნდა ეს შედეგი. დიახ, ჩვენ გვაქვს იმედი, რომ ისინი საქართველოს დაიცავენ. წარმატებებს ვუსურებ და მომავალში რა თქმა უნდა გისურვებთ, რომ ესეთ ვარსკვლავები, აი ესეთი ალმასები, რომელსაც შეძლო ბრილიანტად აქცევთ, არ მოგეჩინოთ საქართველოსთვის. დიდი მადლობა. ისე ჩვენი საქმეებრეები, ხო ეს ბრილიანტად ცევა მე ამ. დავაგე. სხვადასხვა თვითონ გაბრიჩიძეს თავის მასთან ერთად ჩემთან იზრდებოდა თბილისის დინამოს სკოლაში და მისი мама იყო ჩემი მეგობარი. ეხლა კი ჯუმბერ ლეჟავა ადამიანი, რომელმაც ეს ქვეყანა რამდენჯერ შემოიარა, ხალხო, ამას ვერავინ, ვერცერთი პილოტი ვერ შეეჯიბრება, ვინც თვითნავი დაფრინავს. ეს არის ლეგენდა ლეგენდათა შორის. მოგესალმებით. ფრიად საპატიო მისია დამევალამე. ბატონი ჯამლეთი იმდენად ფეხბედნიერია, რომ მისმა იუბილემ ჩვენ მოგვცა სამი მსოფლიო ჩემპიონობისა და გინესის რეკორდების წიგნის მფლობელობის კანდიდატები. უახლოეს დღეებში ეს მასალები გაიგზავნება ლონდონში და რა თქმა უნდა დამტკიცდება მსოფლიო და გინესის რეკორდებად. ეს არის ხუთი ძმები ერთი და იგივე გუნდში სხვადასხვა ასაკის
ესე იგი გუნდებში მოთამაშეები. ეს არის უნიკალური შემთხვევა და ალბათ საქართველოს ამით გაწინდება ერთხელ კიდევ. შემდეგ მეორე რეკორდი ეს არის ბატონი მაიზერის შედეგი. ჩვენ მოვიკვლიეთ რა თქმა უნდა მსოფლიოს ესე იგი ყველა თამაშების შედეგები თითოეული მოთამაშის რა თქმა უნდა რომელიც აღიარებულია და რომელიც დაფიქსირებული არის გინესისა და სხვადასხვა დივოსა და სხვადასხვა წიგნებში რეკორდებისა და რა თქმა უნდა ეს შედეგი 47 ქულა და 19 მოხსნა ფარიდან ეს არ არის ჯერჯერობით გაკეთებული და ეს არის მხოლოდ საქართველოში ესე იგი შექმნილი შემდეგ მესამე თავარი მე ესე იგი მრავალი ქვეყნის სხვადასხვა სტადიონებზე რა თქმა უნდა დიქტორებს რეპორტიორებს უყოლას შეხვედრი ვარ მე მიმგზავრია როდესაც დამპატეჟა მარაკანას ესე იგი რეპორტიორმა და მანაუში ერთად წავედით და აი სწორედ მან თქვა რომ ბრაზილიაში მხოლოდ ამხოლოდ 15-20 წელი თუ ძლებენ დიქტორები და ჩვენ ყავს უნიკალური პიროვნება რომელმაც ოქროს იუბილე შეუქმნა რეპორტიორობას ეს არის 50 წლისთავი მე ბატონ ჯამლეთს ვუსურვებ რომ შემდეგ რა თქმა უნდა პლატინის იუბილეც აღნიშნოთ და ნამდვილად ეს მასალები სულა არის უკვე მოკლეული შეიკრიბება ყველაფერი და დამტკიცდება უახლოეს ხანში ლონდონის გინესის რეკორდების წიგნის რედაქციაში. გილოცავთ კიდევ ერთხელ იუბილესაც და რა თქმა უნდა რეკორდებსაც. ასე გველი. ძალიან დიდი მადლობა. თქვით ბიჭებო, იმიტომ რომ თქვენ გვერდით ცოტა ისევ ძალიან ეხლა კი მე ვიცი რომ ბატონი ჯამლეთი ამ ღონისძიებას არ დაასრულებს ისე რომ არ გაიხსენოს ჯემალა ჯიაშვილის იუბილე და სენაკი. ბატონ ჯამლეთი მე არ ვისაუბრებ, ერთად თქვენ გთხოვთ ასევე თქვენს მოკლედ მოგიყვეთ თქვენი შთაბეჭდილებები სენაკის ღონისძიებას. რამდენიმე დღის წინ ოფიციალურად სენაკმა გადაიხადა ჯემალა ჯიაშვილის საიუბილეო 70 წლის აღნიშნელი დღე და საღამო შექმნა დიდებული. ისტორიულ მე ვიტყოდი განსიფრებული ვიყავით ყველა. მე ეს დაემთხვა იმას, რომ ჟიური შარტავას 70 წელიც იყო. ასევე ისინი ერთად სწავლობდნენ, ერთ კლასში, ერთ მერზე იჯდნენ და ეს იყო რაღაც შთამბეჭდავი თითქმის აი ყველას ჩვენთაგან სტანში ჟურნალელი გვივიდა, რა თქმა უნდა, სიყვარულის რომ ჩვენ ვარ და ამას უყურებთ, შევცხედი და ვარ ამის მოწმე. დიდებული სანახაობა შეიქმნა, რეჟისორი იყო გლავთამრიკო მახარაშვილი და ეს არ გავგვირვებია, მაგრამ მისი ფინალი და მისი ფინიში იყო მე რომ მენით არ გადმოგცეთ აი ახლა თქვენ ნახავთ თუ რა იყო ჯემალ აჯიაშვილის საღამოს ბოლოს დღეს იმიტომ რომ თქვენ ამ ფინალს ძალიან შთაბეჭდილებებში გარჩით აი ახალგაზრდები რომელსაც დღეს თქვენ სცენაზე ნახავთ საგულდაგულოდ ჯამლეთ ხუხაშვილის იუბილისთვის ამდილას სცენაკიდან ჩამოვიდნენ ამიტომ გთხოვთ მიესალმეთ ამ ახალგაზრდებს რომლებიც ძალიან ნიჭიერები არიან და შეგისრულებენ ცეკვა ებრაულს, ეს არის ქორეოგრაფიული ანსამბლი მეგა. ცოტა მოვამზადებ ახლა მე აქ სცენას. Thank you.
Masha, se, ela se...
ხაზე გამოვიდეს ყველა მონაწილე და განსაკუთრებით მიდართ ხოლო ბატონ თემურძი კლაუს, ბატონ ნუგზარ ყვაშას, აპლოდისმენტები მინდა, ხუთ ძმა ლევაზაშვილს და რატომ არ იცის ეს ბატონ ჯამბლები, მაგრამ ეს სურპრიზია ბატონ ჯამბლები, ტყვეშვილ მიშიკოს, ყველას ხოლო მინდა სცენაზე და მოეხსნათ საფინალო სიმღერისთვის. ცოტა უკან თუ არ დავიწიეთ, ფარდა რო დაიხურება ჩვენ მოხვდებით გარეთ. დავიწიოთ ბავშვებო უკან, დავიწიოთ ყველა მიკროფონებიც მოვამზადოთ და მე ვფიქრობ, რომ ამ საფინალო სიმღერას ვიმღერებთ ჩვენს და სრულიად დარბაზი. ასე მგონია, მაგრამ მანამდე თქვენ უნდა ისევ გთხოვოთ თქვა სამადლობელს, ფაქტორ მე აღარ მოგეცემათ ამასაში. ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ამაზე მეტი მე რა უნდა მენა ცხოვრებაში. მე არა ვარ სენტიმენტალი, შეიძლება რომ სრულიად მომივიდეს, მაგრამ სიხარულის სრულებს ვერ ვარ. თუმცა მაინც გავაგზავნებ ბრძოლა სიკეთისათვის, ბრძოლა სამშენებლობისათვის, ბრძოლა სპორტისთვის, ახალგაზრდობისათვის, ამ ყველა თაობის წარმომადგენლები არიან. დიახ, მე ყველას მინდა მადლობა გადავუხადო კოტე მახარაძის დაწყებული და დღემდე ყველა ხელმძღვანელს, მეგობარს, მეზობელს, კოლეგას, ნათესავს, სპორტსმენს, არასპორტსმენს, იმისათვის, რომ ეს ჩვენ აი ესე ლამაზად შევიკრიბეთ და ორი საათი ვაჩუქეთ ერთმანეთს. ერთმანეთს ტიპები გემოცეფიაშვილის სიტყვების არ იყოს და სიმღერის. და მე მაინც მახსენდება, რომ ყველაფერ, აი ის რამაც დღემდე მომიყვანა, რამაც თქვენ მოგიყვანა ჩემს აღამოზე, დაიწყო დინამოთი, დიახ, დინამო, მაინც დინამოა. Get the one, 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 get